Magistralul Vitesaris Curier, Tormecadze, Halambeps, Tamta Gazașului, Gagacnops, Tveris, Olkis, Bologovis, Sarajoši, Čamorda, Tvitprinavi, Romulšic, Imkope, Buda, Kerzo, Samhadro, Gobarja, Wagneris, Hamzhoneli, Rosaviacija, Etrobine, Berov, Evgeni Prigožini, Namdula, Tvitprinavi, Oborzom, Opiati, Vepiriki, Garda, Itsola. Rosul Mediacar, Stromkvelac, Hedari, Napovnija, Paralel, Urad Media, Saubroba, Tvitprinavi, Lepsisini, Čamok, Debis, Versie, Vzet, Saubroba. Marija Menabda, Mušavs, Temezeda, Mizgan, Mausmet, Upromec, Marija Mracno, Bebi, Vrcal, Deba, Androis, Tvitprinavi, Mokhtari, Šesaha. Evgeni Prigožini sicutiltan dakavshirebit mtkitsebit formashi saubari am dromde sheuzlebelia. Diaq chven namdulat vitsit rom tveris olkhshi chamovarda misi kutnili tvitmrinavi rom ative adamiani romelis bordze imqopeboda aris gardatsvlili da rom bortis siashi namdulat figurirebda Evgeni Prigožinis sakhali tumsa bortis siashi qopna arnishnavs bordze qopnas da amavdrolat saejo garemoveba iqo bevristvis is rom Rosaviatsia sakmaut strafat strafi reagireba khonda aviatsias momkhta Tan dacă avșe bit mașin, odată își niște acum au didros, ramdeni medresândom, ben xolme gamoch maurebas. Își niște aubropten stare timaze, rom siashi, porti siashi, opa bate rogul Evgeni Prigožini, asta vei erterti Wagneris metauri udkeni romelis namdula tararis meure periaru. Își niște acum au gavleniani peria Wagnerii. Curierul smag urablis tu zogat Evgeni Prigožini sahali da guare araris udcho, mis biografii stau bazet cu un beuri reportaje magismenia ta elan vicitis rom, ma chiar Pentagoni sau propsamaze rom Wagneris metauri sarge blobda este cu atmas avda ara erti ureuli. Da, Chrek is dros, romelis gada trelebs mtselobis shemdeg chatarda Wagneris ofisebshi da mis saცხოვრებელ sakhlebshi ipoves araerti pasporti, misi phototi da gansxvebuli sakhelebita da gvarit. Anu es adamiani qolotsis qolobers aketebda imistvis rom misi gadaadgilebis marshruttan da zogadat mis nabijebtan dakavshirebit. Ar opiliqo informatsia irtgvarovani da qopiliqo igi bundovani, ar qopiliqo mkapio. Shesabamisad kitkhvebs es, ratkma unda achens, kitkhvebs achens isis rom Kremli dums, anu ar gamokhmaurebia. Ambavs da ჯერჯერობით ოფიციალურ დონეზე ჩვენ არანაირი მტკიცებულება არ გვაქვს, ამიტომ ჯერჯერობით შეგვიძლია მოვისმინოთ მხოლოდ და მხოლოდ თვითმხილველების და ვაგნერელების პოზიციები, დაკვირვებები და დასკვნები, რომელიც მათ მედიიდან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე მათ გაუჩნდათ. Ar vici sitcobi rogor shevarchio, radgan chven ori metaori davkarget. Chven sva metaorebis qvaps da valdebulebi vart mat davemorchilot. Mokmedebt Wagneris shida ganatsesis mikhedvit. Vusam zimrebt qvelas. Imis shemdeg rats mokhta irtat unda vidget. Velodebit shemdgom mititebebs. Ჯერაფეთქების ხმა გავიგონე, მაშინვე ცაში ავიხედე და დავინახე თეთრი კვამლი. თვითმფრინავის ერთი ფთა ერთ მხარეს მიფრინავდა, თავად თვითმფრინავი კი ნელ-ნელა ეშვებოდა მიწაზე. მეშინოდა სოფლისკენ არ წამოსულიყო, 20 წუთში მივედი შემთხვევის ადგილზე. ამბობენ შიგნიდან ხალხი გამოხავდათო, პირადად მე არ მინახავს. ეს იყო დარტყმის ხმა, ასე ვთქვათ მეტალის შეჯახება. ჩემი ცხოვრების მანძილზე ასეთი ხმები ბევრჯერ გამიგონია. Იყო დაკვამლიანება ფერბის მიმართულებით. Ar vici ra mohta adgilze ar mifsul var. Tu Prigožinis siktultan dakavshirebit informatsia dadasturdeba bevristvis, es ikneba imis dasturit, rom Putini arazdros aravis patiobs sakutari zalauflebisa da reputatsiis sherghevas da qvelas visats es odesme utsdia, isini an tsikheshi arian, an tsotskhleb shoris agar arian. Amitom bevri analitikosi pikrobs, rom Prigožindan dakavshirebuli scenari tu martlats is scenaria, razets akhla mediashi saubroben, es ikneba kargi signali sva revolutsionerebistvis, im adamianebistvis, romlebits Putinis metokheebat itvlebian. Rom ეს რევოლუციური სცენარები დროებით გვერდით გადადონ. Ანალიტიკოსები განიხილავენ კიდევ ერთ ვერსიას, რომ დონის როსტოვში პრიგოჟინის მიერ წამოწყებული ასე ვთქვათ გადატრიალების მცდელობის შემდეგ, რომ პუტინმა მას რეალურად ორი თვე მისცა თავისუფლებაზე და ეს ორი თვე ძალოვანმა სისტემებმა გამოიყენეს იმისათვის, რომ გაენეიტრალებინათ პრიგოჟინის ყველა თანამოაზრე და მოკავშირე, რომლებიც აი ამ ძალოვან უწყებებში იყვნენ და ამ ნაწილში სხვათაშორის საინტერესოა ის, რომ მათ მოჰყავთ მაგალითად გუშინდელი ინფორმაცია, გენერალი არმაგედონის სახელი ცნობილი სუროვკინის გათავისუფლება საჰაერო კოსმოსური ძალების მეთაურის პოზიციი dan da ესეც ერთ გარკვეულ წერილად ანალიტიკოსებისთვის არის დასტური იმისთვის რომ თითქოს ეს ვერსია იყო ნამდვილად ასე. Თანხმდებიან იმაზე რომ თუ სიმართლეს შეესაბამება პრიგოჟინის სიკვდილის შესახებ ინფორმაცია რომ ეს პუტინის განკარგულების გარეშე ვერ ჩაირდება და სხვათაშორის ამ აზრზე არის ჯო ბაიდენიც რომელიც იზიარებს ასევე იმ მოსაზრებას რომ გასაკვირი ამ ამბავში არც არაფერია.
Faktobrivi informatsia ar maqs imis shesakheb tu ra moxta, tumtsa gaqvirvebuli namdvilad ar var. Rusetchi chota ra mxteba iseti, ris migmats Putini ardgas, tumtsa am etapze imdeni informatsia ar maqs momxtardze pasuxi rom kondes. Ჩვენ ვიცით, რომ ზუსტად ორი თვის წინ სადა ევგენი პრიგოჟინმა გადატრიალების მცდელობის მოწყობა დონის როსტოვში და ამის შემდეგ მან ესე ვთქვათ უკან დაიხია და უსაფრთხოების გარანტიები მიიღო რეალურად ვისგან? პუტინისგან და ლუკაშენკოსგან, ანუ ორი დიქტატორისგან, რაც რა თქმა უნდა არ არის ფლად მყარი გარანტიები. ასე რომ ესეც უნდა გავითვალისწინოთ ამ საკითხზე მსჯელობის დროს და რაც შეეხება ზოგადად მის შემდგომ ნაბიჯებს, ჩვენ მქონდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ის ვაგნერებთან ერთად იმყოფებოდა ბელარუსში. Tumca gușin țin, Wagneris metauri, pregojini pozirib de ucoi Afrikidan, Wagner el ptanerta, tambob de rom, misi samo mau gegmebim holot Africa s-a ucapșit de voda. Trebuie să-i șevit tot informația im stau baze, profesorat Gushin Guian Ramit, rom realurat, misi Sahrida Goare, figurire de Moscovidan, Peterburgisken, Mimaval, business jetchi. Ce să vă amisat? Kit Hobby, Arsevo, stai si sa kit hia, romozet, kit Hobby, promet, ikneba, vidre pasul Hobby, de pasul Hobby, smire baz, sa kmau didi drodaș cirdeva. Padloba, Maria, menab de sau brobda, perda, perda, terșe. Ucraina da მოკიდებლობის დღეს თავისუფლებისთვის ბრძოლაში აღნიშნავს. Მთელი ქვეყნის მასშტაბით საბრძოლო მოქმედებები გრძელდება სარაკეტო იერიში იყო დონეცკის ოლქზე, დაიღუპა ერთი და დაშავდა რამდენიმე ადამიანი. ბოლო 24 საათის განმავლობაში 99-ჯერ დაიბომბა ხერსონის რეგიონი. დაშავდა 7 ადამიანი. იერიშები იყო ქალაქ დნიპროს მიმართულებით, დაზიანდა ინფრასტრუქტურა, დაშავდა ასევე 7 ადამიანი. ლიკა ალელიშვილი გვერდდება კურიერის სტუდიიდან, რომ მის გარმოვისმენთ უკრაინის უახლეს ამბებს. Tamta დაუწყების ფრონტის ხაზზე არსებული ვითარებით ბოლო 24 საათის განმავლობაში უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით მოხდა 23 შეტაკება რუს და უკრაინელ სამხედროებს შორის, რამდენიმე წარუმატებელი შეტევა განახორციელეს რუსმა სამხედროებმა, თუმცა ყველა მათგანი აღკვეთეს უკრაინის შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებმა. Უკვე 557 დღეა, რაც უკრაინაში შეიჭრა რუსეთი და უკრაინელ სამხედროებს და უკრაინელ მოქალაქეებს უწევთ დამოუკიდებლობის ბრძოლა ბოლო თითქმის მეორე წელია და ამ პერიოდის განმავლობაში ისინი ცდილობენ დაიცვან საკუთარი ტერიტორიები და საკუთარი ქვეყნის დამოუკიდებლობა. 32 წელია, რაც უკრაინამ გამოაცხადა სახელმწიფოს დამოუკიდებლობა და ამ პერიოდის განმავლობაში მათ არაერთი ბრძოლის გადატანა მოუხდათ იმისთვის, რომ შეენარჩუნებინათ საკუთარი სახელმწიფოს დამოუკიდებლობა. Სწორედ მადლობის გადახდით მიულოცა, დაიწყო მიულოცვა უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ და მან მოსახლეობას გადაუხადა მადლობა იმისთვის, რომ ამ 22 წლის განმავლობაში ისინი თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში იცავენ სახელმწიფოს დამოუკიდებლობას. საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე არის უკრაინისთვის და ქვეყნის დედაქალაქში, მთავარ გამზირზე, ხრეშატიკის გამზირზე, გამოფენილი არის სწორედ რუსეთის განადგურებული ტექნიკა. ეს არის ის ტექნიკა, რომელიც ბოლო 557 დღის განმავლობაში უკრაინელმა სამხედროებმა გაანადგურეს უკრაინის ტერიტორიაზე. Და უკრაინას მხოლოდ ამით შეუძლია, როგორც ვოლოდიმირ ზელენსკი აღნიშნავს, დღეს თავისუფლების და დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა. Დიდი უკრაინის დიდი ხალხი დღეს აღნიშნავს დიდ დღეს, დამოუკიდებლობის დღეს, თავისუფალი ხალხის დღესასწაული, ძლიერი ადამიანების დღესასწაული, ღირსეული ადამიანების დღესასწაული. დღეს ჩვენ აღნიშნავთ ჩვენი დამოუკიდებლობის, უკრაინის დამოუკიდებლობის 32 წლისთავს. Ეს არის ღირებულება თითოეული ჩვენგანისთვის და ეს არის ის, რისთვისაც ჩვენ ვიბრძვით. Და ამ ბრძოლაში ყველა მნიშვნელოვანია, რადგან ეს არის ბრძოლა იმისთვის, რაც ყველასთვის მნიშვნელოვანია. დამოუკიდებლობის უკრაინისთვის, როდესაც ჩვენ აღნიშნავთ უკრაინის დამოუკიდებლობას, ყველას შეუძლია იგზნოს მისი ნაწილი. ყველას შეუძლია ჰკითხოს საკუთარ თავს სათხარდ უკრაინის დამოუკიდებლობაში. რა დაუმატეთ დამოუკიდებლობას, რა გააკეთეთ დამოუკიდებლობის დასახმარებლად? ბევრმა უკრაინელმა დაკარგა საყვარელი ადამიანები ომის გამო, გმირები, რომლებმაც უკრაინა დაიცვეს. მადლობას უხდი და ქეც ვიხრი თითოეული მათგანის წინაშე. 1991 წლის 24 აგვისტო არის ის თარიღი, როდესაც უკრაინამ სახელმწიფო დამოუკიდებლობის დღე გამოაცხადა და 22 წლის განმავლობაში აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მათ არაერთხელ მოუწიათ საკუთარი მოძმეერისგან, რუსეთისგან დაცვა და დამოუკიდებლობის შენარჩუნება სწორედ მათგან.
Madlova Likalelishuli Saubrovda Pirdapiratashe. Sakartvelos Sagareo Sakmete Saministro Ukrainis Damokvedeblobis Dghesdan Dakavshirebit Ganzkhadebas Avtsalebs Gulitadat Vulotsavt Ukrainas Damokvedeblobis Dghes Sakartvelos Solidarulia Ukrainis Mimart da Rcheba Ukrainis Suverenitetis da Territoriuli Mtliarobis Ertguli Mkhardamjare. Sakartvelos Ukrainel Khalks Mshvidobas da Keteldghobas Usurobs Tsars Sakartvelos Sagareo Sakmete Saministro Twitterše. Ucraina și Kidorti Cartoli Mebzoli dai cu pamișe să rabim informația socială Ruxol și Ucraina și Mebzoli Cartoli Nadem Humala Zeurcelops, Nicola Zahlodiani Bahmuta și atacă Bistros dai cu pa. Stomistus Ucraina și Rusetis Ruma Stabiani și Acerișem de Gremde, Ormuz de Șudi Cartoli dai cu pa. Nicola Sarkozy a zis că Vladimir Putin i-a dat neșave corete srbatul Sakartvelos și a dat neșave adres Ucraina și a mișe srb Sarkozy madgilobru media stane interviu și ganet schade. Saprangeti scopili prezident este cuite Europa sa da ruse cioris urtier tăbă biari sakit hiromelit sau cu nebi tarih tăbă da romelit mat bărm mem cu dres moițov saprangeti scopili prezident magnștuli interviu te gasul curaz și nu pigaro și Ucraina s-a mișe srb misi ganet schade bă bisir blu gacin el kit hobs gasa pasuhe. Sarkozy mintarul și agnștarul Ucraina și a mișe se cere vladeir tederic za diplomat Misiunea cu mete Rusetei Europei spre zobelia da gauge brobe bismul credavat. Europa sa da Ruset irtmaneti scerdavat. Franguli media cerstrom boloram deni metria sahamci pascopili metauri am gans xade bismgama. Critici samiz negahtam. Franki politicos abin Nicola Sarkozy. Ruseti sa da Vladimir Putin ismimart loyaluroba shiada nashaulabe. Belgii s-a gândit să acumule ministrul Stipilis și vizite Grzal de Bajal, a bebis a ocupat o hazis mim de bare sopol od 10, a diplomat informația mea, a tot 10 gândit iar să bulim zime humanitarul lui Tara Bișes, a belgii s-a gândit să bebis hans horale, s-a cartul și regionul lui vizite și parglep și ce am avut aici cu șef de cartul colegas. Salmi vorta și lui Gana, cu obstemă să s-au vorta, mi-s gândit mai spent, diplomatis vizite și trist esregi și sahab. Dacă Belgia s-a gândit să acumule ministrul vizitei Sakartvelos și Grzal de Bajal, nobilia romisu cu șefta Sakartvelos prezidentul tumtă manam de istim copebuda sa ocupația zoltan debare soplepși s-a dat masa Sakartvelos s-a gândit că bis zarmomatgenle magazne is humanitarul probleme biromelsat sa ocupația zoltan debare soplepși mtschovre biat globrui mosachleoba atzdeba garda misa mas informația mea odes ocupația standa Bitte Sakartvelos Sagareo Utskhobis Mkhridan, kidev ertkhel aghinishna rom Sakartvelostvis Evrokavshirshi integratsia am qvelaphridan gamomdinare mnishmelovania. Ძალიან ვრცელი და მნიშვნელოვანი ვიზიტია. Იმ შეხვედრებიდან, რაც უკვე გაუმართე, მათ შორის საგარეო საქმეთა მინისტრთან, სახალხო დამცველის აპარატში, ნათელია რომ არის ძლიერი და გულწრფელი სურვილი იმისა, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. Შესაბამისად, ამ სურვილის რეალიზება უნდა მოხდეს ევროკომისიის ანგარიშის საფუძველზე და იმ გადაწყვეტილებით, რომელიც 30 დეკემბერს გამოქვეყნდება. Მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ აქ ვიყოთ, განვიხილოთ შესაძლებლობები. Ლობები პროგრესივ იმსჯელოთ იმაზე თუ როგორ შეიძლება კიდევ უფრო დავეხმაროთ ქვეყანას. Ესაა ჩემი დღესაკყოფნის მიზანი პირველ რიგში როგორც ბელგიის საგარეო საქმეთა მინისტრის რანგში ასევე როგორც ევროკავშირის საბჭოს მომავალი თავმჯდომარე ქვეყნის წარმომადგენლის როლში. Თქვენ იხილეთ რუსეთის განცხადებები რაც შემთხვევითი არ არის შესაბამისად ეს ვიზიტი დროულია. Ჩვენ უნდა გავაძლიეროთ კავშირები, გავაძლიეროთ გაწევრიანების სურვილი რომელიც გაცხადებულია. Ჩვენ უნდა მოვისმინოთ ეს და როდესაც დაუბრუნდებით ბრიუსელში გავაჟღეროთ ამის შესახებ. Უნდა გავითვალისწინოთ ამ რეგიონის გეოსტრატეგიული სიმყიფე, სადაც 10 წლეულების განმავლობაში საზღვრები არ არის აღიარებული. ევროკავშირი მონაწილეობს რეგიონის სტაბილურობის უზრუნველყოფაში და ბელგია ჩართულია ამ პროცესში. Რამოდენიმე თვის წინ საქართველოს პრემიერ მინისტრი გახდათ ბელგიაში ვიზიტით, ახლა კი ამჟამად ბელგიის სამეფოს საგარეო საქმეთა მინისტრი ოფიციალური ვიზიტით სტუმრობს საქართველოს. ბელგია არის როგორც ევროკავშირის, ასევე ნატოს დამფუძნებელი სახელმწიფო, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ბელგიის სამეფოს მხარდაჭერა საქართველოსთვის უაღრესად მნიშვნელოვანია. Უდმივად ვაწვდით ჩვენს ევროპელ და სხვა პარტნიორებს ინფორმაციას ოკუპაციასთან დაკავშირებულ საკითხებზე, თუმცა ადგილზე გაცნობა ვითარების უაღრესად მნიშვნელოვანია. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს თემატიკა, ჩვენი ოკუპაციის პრობლემატიკა არ იქნას მივიწყებული და აქტუალურობა შეინარჩუნოს ჩვენი პარტნიორების დღის წესრიგში.
Sul ცოტახნის წინ ბელგიის საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოს პრეზიდენტსაც შეხვდა შეხვედრის ამსახველი ვიდეო მასალა საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გავრცელა. Გუშინ კი ბელგიის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვედრა ჰქონდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან. Ამ შეხვედრაზე ორმხრივი ურთიერთობების გაძლიერებაზე შედგა საუბარი. Madlobă, ești o salome uertașule. Premier-ministrul Mokalakevs Constituției Dresul Ocas, odzdaut că augusta ce ni s-a hamzit pe brui, abistui smimșnul, a nesitari, a sacartul s-a constituția, ce ni s-a hamzit pe brui, abistui smimșnul, a nesitari, a sacartul s-a constituția, ce ni s-a hamzit pe brui, istorie, da, culturist, gam s-a zgrul pasul, a se putut neva, am utrul, a disa halmiz nepsa, da, musa nepsa, a sahaus, ta na medro epoca și cu ernista halhist, i s-a garu tare, abistui smimșnul, ești rertia, abistui moment, iar omelitski, da, vert halada, surab, ce s-a rertu, gada, zgotele, bas, natali, momoli, sertia, nu, și dobenit, zlieri, garu tare, buli, sacartul s-a sahaus, asa, შტოს ირაკლი ღარიბაშვილი. Აჯარის მთავრობა ახლა სხდომას მართავს თორნიკე რეჟვაძე აკეთებს განცხადებას, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Გამარჯობათ. Პირველ რიგში სურს მოგილოცოთ კონსტიტუციის დღე 24 აგვისტო ჩვენი სახელმწიფოებრიობისათვის მნიშვნელოვანი თარიღი. Რომლითაც საფუძველი დაედო ჩვენი ქვეყნის თანამედროვე ისტორიის ახალ ეტაპს და ქართველი ხალხის ისტორიულ არჩევანს, რომ ავაშენოთ ერთიანი, ძლიერი და დემოკრატიული სახელმწიფო. Ასევე მსურს მე საზოგადოებას გავაცნო საზღვაო ტურისტული სეზონის მიმდინარეობის შესახებ ინფორმაცია. Აქვე აღნიშნავ, რომ სეზონის დასაწყისშივე მიუხედავად არაერთი მცდელობისა, ომის პარტიის და მათთან დაკავშირებული რადიკალური ჯგუფებისა, რომელთა მთავარი მიზანი იყო ყალბი და დეზინფორმაციული კამპანიის შედეგად პირდაპირ თქვათ ჩვენი ხალხის შემოსავლის გარეშე დატოვება, ეს წარუმატებელი აღმოჩნდა. Ყველა ბოლო სტატისტიკა და რეგიონში, ასევე განსაკუთრებით ზღვისპირა ქალაქებში, ბათუმში, ქობულეთში და მაღალმთიან აჭარაში განხორციელებული ვიზიტების სტატისტიკა ცხადყოფს, რომ ყველაფერი მიდის გეგმის შესაბამისად, იმ ამოცანების შესაბამისად, რომელიც დასახული ჰქონდა როგორც ტურიზმის დეპარტამენტს, ასევე მთლიანად მთავრობას, და აღნიშნავ, რომ გასულ წელთან შედარებით ტურისტული ნაკადები გაზრდილია 56%-ით, 2019 წელთან შედარებით კი ზრდა შეადგენს 28%-ს. რაც შეეხება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში განხორციელებულ საერთაშორისო ფრენების რაოდენობას, ბოლო 7 თვის სტატისტიკის მიხედვით უკვე განხორციელდა 1400-ზე მეტი საერთაშორისო ფრენა, რაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით შეადგენს 10%-იან ზრდას. ასევე ჩემთვის განსაკუთრებით საცხარულოა, რომ ახალი ტურისტული ობიექტები შეიქმნა მაღალმთიან აჭარაში, დაახლოებით 45 ახალი ობიექტი შეემატა აჭარის მაღალმთიანეთს ტურისტული დანიშნულების. ასევე მინდა მოახლოებულ ახალ სასწავლო წელთან დაკავშირებით განათლების მინისტრს და ასევე მუნიციპალიტეტების მერებს ვთხოვო ყველა შესაბამისი ღონისძიების გატარება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეფექტურად მოხდეს სამობილიზაციო ღონისძიების გატარება. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ვაგრძელებთ განათლების მხარდაჭერას წელს მხოლოდ აჭარაში 90-ზე მეტი სკოლის შენებლობა და რეაბილიტაცია დაგეგმილი. შესაბამისად, განათლების სამინისტროს ინფრასტრუქტურის ბიუჯეტი ინფრასტრუქტურული სამუშაოების გაიზარდა 30%-ით, ის შეადგენს 33 მილიონ ლარს და 25000-მდე მოსწავლე ძალიან მალე უკვე შეძლებს ახალ თანამედროვე სასკოლო გარემოში გააგრძელოს განათლების მიღება. ასევე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მასწავლებელთა მხარდაჭერის კუთხით შეიქმნას ცალკე ფონდი, რომლის საწყისი ოდენობა შეადგენს 300000 ლარს და ეს იმედი მაქვს დაეხმარება როგორც სასწავლო პროცესის ეფექტიანობის ზრდას, ასევე მოსწავლეთა შედეგების გაუმჯობესებას. ყველა მასწავლებელი, რომელიც დაგეგმავს და დანერგავს ახალ ინოვაციურ პროექტებს შესაბამის საჯარო სკოლებში, ისარგებლებს 500 ლარიანი
დანამატით, ასევე მინდა აღნიშნო, რომ გარდა უმაღლესი სასწავლებლების და პროფესიული კოლეჯების მასწავლებლებისა, ლექტორებისა, საჯარო სკოლების მასწავლებლებს ისარგებლებენ და დაუფინანსდებათ სრულად საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობა. Იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ აღნიშნული ინიციატივები ხელს შეუწყოს მასწავლებელთა მოტივაციის ზრდას და რაც საბოლოო ჯამში აისახება ჩვენი მომავალი თაობის განათლების ხარისხს. Ასევე მინდა გაგაცნოთ ინფორმაცია მუნიციპალიტეტებში, ცალკეულ მუნიციპალიტეტებში არსებული პროექტების მიმდინარეობაზე ცენტრალური საკითხი, რომელიც ბათუმის მუნიციპალიტეტისთვის ყველაზე აქტუალურია, გახლავთ ბათუმი ავარიული სახლების გარეშე პროგრამა, ამ მიმართულებით ჩვენ უკვე გვაქვს ხელშესახები შედეგები, 10-ზე მეტი მრავალბინიანი ახალი თანამედროვე საცხოვრებელი სახლის მშენებლობა მიმდინარეობს. Შემდეგ თვეებში უკვე ეს რაოდენობა გაორმაგდება კერძო სექტორის ჩართულობით და როგორც დავპირდით ჩვენს ბათუმელებს, ჩვენს თანაქალაქელებს, შემდეგი ორი წლის განმავლობაში სრულად დაკმაყოფილდება 3000-მდე ოჯახი, რომელიც აქამდე ცხოვრობდა ავარიულ პირობებში და ისინი სრულად იქნებიან უზრუნველყოფილი ახალი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია უსაფრთხო გარემოთი. Ასევე აღნიშნა, რომ პრაქტიკულად ყველა მუნიციპალიტეტებში ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, ახალი ბაღების მშენებლობა, ასევე ჩვენ შემდეგი ორი წლის განმავლობაში 2025 წლისთვის სრულად დავასრულებთ პრაქტიკულად ყველა დასახლებულ პუნქტში ახალი როგორც წყალმომარაგების, ასევე წყალარიღების სისტემების მოწყობას, ამ მიმართულებითაც უკვე გვაქვს შესაბამისი შედეგები ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, დონორებთან თანამშრომლობით და როგორც გახდათ გეგმა, რომ 2025 წლისთვის რეგიონმა უნდა პირდაპირ ეთერში ისმოდეთ აჭარის მთავრობის თავმჯდომარის განცხადებებს. რაჭაში სამძებრო ოპერაცია არ წყდება, მაშველები მუშაობენ შოუში, ასევე ამოწმებენ მდინარეების რიონის და ჭანჭახის კალაპოტებს. Ამ დრომდე 29 დაკარგული ცხედარია ნაპოვნი, 27-ის იდენტიფიცირება უკვე მოხდა. 4 დაკარგულ მოქალაქეზე გრძელდება საძიებო სამუშაოები. Აქტიურ რეჟიმში გრძელდება საძიებო სამუშაოები როგორც სტიქიის ლოკაციაზე, ასევე მდინარე ჭანჭახისა და მდინარე რიონის კალაპოტებში, როგორც ონის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, ასევე ამბროლაურის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. ცირედი შანსიც კი სანამ იქნება საძიებო სამუშაოები გაგრძელდება და გადაწყვეტილება საძიებო სამუშაოების შეწყვეტაზე და გაფართოებაზე, ასევე ლოკაციების და ასე შემდეგ, მაგაზე უკვე შესაბამისი სამსახური მიიღებს გადაწყვეტილებას. ათასობით ჰექტარი დაიწვა საბერძნეთში მასშტაბური ხანძრის შედეგად. Მთელი ქვეყნის მასშტაბით გამოცხადებულია ევაკუაცია. ქვეყნის სახანძრო ბრიგადა ებრძვის 200-ზე მეტ ცეცხლის კერას, რომელიც ბოლო 3 დღის განმავლობაში ქალაქ ათენის მახლობლად და ალექსანდროპოლისში თურქეთის საზღვართან გავრცელდა. Სულ გარდაცვლილია 20 ადამიანი, აქედან 18 ცხედარი ნაპოვნია. დღის ხანძრები ვრცელდება მეზობელ თურქეთში, 1200 ადამიანი ევაკუირებულია. ქალაქ ჩანაქკალეს დღის ხანძრის გამო ქვეყანა იძულებული გახდა შეეწყვიტა გემების მოძრაობა. დომინიკელთა რესპუბლიკაში ტროპიკული ქარიშხლის ფრანკლინის გამო დედაქალაქის ქუჩები დაიტბორა. 312 ადამიანი თავშესაფრებშია გადაყვანილი. 25 პროვინციაში განგაშის წითელი დონეა გამოცხადებული. 100,000-მდე აბონენტს ელექტროენერგია არ მიეწოდება. ქარიშხლების ეროვნულმა ცენტრმა მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდა. წყალდიდობა ჩილეში, ქვეყნის ცენტრალურ სამხრეთ რეგიონში სტიქიის შედეგად უსახლკარო დარჩა 1000-ობით ადამიანი. დატბორილია გზები წყალდიდობის გამომწვევ მიზეზად. კოკისპირული წვიმების ახლდება მოსულვნელი საფრთხის გამო მთავრობა მოსახლეობა სიფრთხილისკენ მოუწოდებს. შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. როგორც კი შტატების მაღალჩინოსანმა პეკინში ვიზიტი დაანონსა, ბაიდენის ადმინისტრაციამ 10-ობი ჩინური კომპანია შავი სიიდან ამოიღო. ამის შესახებ ამერიკული გამოცემა Daily Caller-ი წერს. სტატიაში უკითხულობთ, რომ შტატების ვაჭრობისა და კომერციის მდივანი შეხვდება ჩინეთის ოფიციალურ პირებს და ამერიკული კერძო სექტორის ლიდერებს იმისთვის, რომ მათთან ერთად განიხილოს შტატების და ჩინეთის კომერციული ურთიერთობები. პეკინში ვიზიტი კვირა დღეს არის დაგეგმილი. პარალელურად ცნობილი გახდა, რომ უსაფრთხოების ბიურომ 27 ჩინური კომპანია ამოიღო თავისივე დაუდასტურებელი სიიდან. ამგვარად ამ კომპანიებს გაუმარტივდათ ვაჭრობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. სანქციების ეიდან ჩინური კომპანიების ამოღებას ოფიციალური პეკინი მიესალმა. კანადის მორიგი სანქციები რუსეთს შავ სიაში მოხდა 29 იურიდიული და 4 ფიზიკური პირი. სანქცირებულია რუსეთის შეიარაღებული ძალების 52 საზენიტო სარაკეტო ბრიგადის მეთაური სერგეი მუჩკაევი. ამ გადაწყვეტილებას წინ უძღოდა კანადის პრემიერ-მინისტრის ჯასტინ ტრუდოს სანქციების პაკეტი. სანქციები შეეხო რამდენიმე რუსულ ბანკს და მსხვილ ორგანიზაციას.
Taisa Sakartolo, Kahachir Twelitz, Rabasa, organizația Sakit Habisad Gazagasat, Snobat, Soplis Mornobis, ministri, regioși Chavi, Dautar Shamugiad, Globru, Helisoplis Armament, Gelaptarita, Tauda Birot, Warelshi, Corporația, Kinsmaral Shimkope, Vodasadas, Mevena Hemsa, Munismus Armament, Blobshafta. Trisgar Malobasia, Sevagai, Snobat, Twelisa, Coordinația Stabe. Saham Cepuzgad, Scotela, Bitzel, Tetri, Urzini, Subsidiile, Bakla, Gagzel, Debade, 1 kg, Arana, Gleb, Otmuzdati, Tetri, Ereba. Amistus Budget, Dan Urmuzdati, Milioni, Laria, Riskamu, Opile. Tveli oria ta soza sami spis momza de bulivar, zalian cargat, dar au itari șeper heba ce ne-ar gagoacnia, la velo de bit, în drost, rost, condiția am dismiu de scurzene, dar uite scurzene, tveli. Tveli urzeni zgarda, ideu utasit ona, smiuret, chiar de sectorii de andare. Dar bat eti, e cu sa sfida sit ona, tveli urzeni ikni. Tveli tehnicuri, haruze, bitari și mundinari obs, și subsidia romilor să sahăm cu a organizeps, mevena heips, Romul s-a sufletat cu samsi cates, riseul, șemusaur, smie, reben, cahelin, mevena heip. Acum iar s-a nișnau iaro, sahăm cu posum, harda cerit, arceti, kilogram, urze, nerdar, ce pe ce au barebeli. Fracția Națională Urmăzrobă, Tbilisi, Sakrabul, Sotomizek, Ahak, Aladzis, Mislosit, Hosmizezi, Congratulis, Samșenoblu, Proiecte, Biamačoris, Laguna, Veris, Teritoria, Zedagag, Milicat, Amčani, Opoziții, Șepe, Sabit, Proiecte, Dedekalakistus, Saptrișem, Soleda, Ikoteva, Politicuri, Corupție, Snișnabis. Sapasuho, Comentarii, Gagata, Sakrabul, Urbanul, Dagag, Marabis, Comisie, Stamčto, Marin, Misit, Kvit, Čatare, Bulieša, Sabam, Sikulevi, Opoziție, Dezinformație, Gavcelebas, Dilovs. Când vă uitați, რომ თავად ბატონი მერი კახიკალაძე მობრძანდეს და გასცეს თბილისელეს პასუხი. Ეს არის თბილისელებისთვის სასარგებლო პროექტები, ეს არის ის პროექტი, რომელიც ქალაქს გახდის კიდევ უფრო მწვანეს, კიდევ უფრო კომფორტულს, თუ ეს არის ის პროექტები, რომელიც თბილისს კიდევ უფრო მეტად დაამახინჯებს, გაეცი საკრებულოს პასუხები და გაეცი თბილისელებს პასუხები, რატომ გინდა რომ ეს ქალაქი გახდეს კიდევ უფრო უარესი საცხოვრებლად და რატომ გინდა რომ გადააქციო ურბანულ ჯოჯოხეთად. Საუბარია თბილისში ჯამში 2 მილიონი კვადრატული მეტრის განაშენიანებაზე, რა დროსაც ქართულმა ოცნებამ უხეშად გადაუხვია გენერალური გეგმიდან, ვინაიდან თითოეული პროექტი შეიცავს ძალიან მაღალ რისკებს უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით და დაკავშირებულია ადამიანების სიცოცხლესთან და ჯანმრთელობასთან. Მაგრამ ამის მიუხედავად, თუ დედაქალაქის მერი კახი კალაძე მაინც თვლის, რომ ამ პროექტების განხორციელება გონიურულია თბილისის განვითარების მიზნებთან, მაშინ მოვითხოვთ, რომ ხვალინდელ საკრებულოს ხდომაზე თავად თბილისის მერი გამოცხადდეს და აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა ამ ძალიან სარისკო პროექტებისათვის მწვანე შუქის ანთებაზე. ყველა პროექტზე, რომელიც საკრებულოში შემოდის, მუდმივად ისმის, რომ ეს არის ურბანული გენოციდი. Მაგალითად, ლაგუნა ვერასთან დაკავშირებით ითხოვდნენ, რომ რაღაცა კვლევები ჩატარებულიყო, ამ დროს დოკუმენტში, რომელიც წარმოდგენილი არის, ზუსტად არის დაწერილი ეს კვლევები, რაც უნდა, რაც ევალება დამკვეთს, რომ შეასრულოს და უკვე გერგეს შემდგომ ეტაპზე წარმოადგინოს. Ამიტომ გასაგებია, რომ ეს მათი გუშინდელი კომენტარებს, მათი გუშინდელი პოზიცია უკვე აღარ არის რელევანტური. Ეხა დღეს გამოვიდა, რომ ანუ ჩვენ კოლეგები გამოსულან და ითხოვენ მერის მოსვლას, რაც აბსოლუტურად გაუგებარი არის, რატო უნდა მოვიდეს მერი კონკრეტულ გერგეებთან დაკავშირებით. Ეს არის პოლიტიკური სამცხაროდ სამშენებლო ნებართვებთან დაკავშირებით პოლიტიკური მანიპულაცია. Საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურმა მეხანძრე მასშველებისთვის ცეცხლ მედეგი ფორმები და აღჭურვილობა შეიძინა 1000 ერთეული ფორმის საერთო ღირებულება 3.400.000-ზე მეტია. Სპეციალური აღჭურვილობა განსაკუთრებულ სიტუაციებზე რეაგირების მთავარი სამართლოს ბაზაზე დაათვალიერეს. Შევიძინეთ 1000 წყვილი ცეცხლ მედეგი ფორმა, რომელიც ჩვენი მეხანძრე მასშველები ურბანული ხანძრების დროს იყენებენ. Ეს არის სპეციალური აღჭურვილობა. Გარდა ამისა, მინდა მოგახსენოთ, რომ აქტიურად გრძელდება ავტოპარკის განახლება და ეს არის მუდმივი პროცესი საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის განსაკუთრებულ სიტუაციებზე რეაგირების მთავარ სამართველოს ბაზაზე გადმოგვეცა თანამედროვე სტანდარტების ფორმა აღჭურვილობა. Ეს პროცესი არის მუდმივად განახლებადი. Აღნიშნული ფორმა აღჭურვილობა დაგვეხმარება ჩვენი პროფესიული საქმიანობის კიდევ უფრო ეფექტურად შესრულებაში. Comunicațiile comisiei smer 5G-ის დასანერგად გამოცხადებული აუქციონი დასრულდა. Გამარჯვებულია Selfie Mobile-ი. Ლოტების საფასურმა ჯამში 4.497.000 ლარი შეადგინა. Ლიცენზიის მოსაპოვებლად Selfie-მ დადგენილი თანხის 30% ერთ-ერთი სვადაში სახელმწიფო ბიუჯეტში უნდა გადაიხადოს. Მოპოვებული სიხშირული რესურსები სარგებლობისთვის ოპერატორს გაუჩნდა ვალდებულება საკუთარ ინფრასტრუქტურაზე მობილური ვირტუალური ქსელის ოპერატორი დაუშვას.
Compania Selfie Mobile ma შეიძინა მეხუთე თაობის ტექნოლოგიის დასანერგად საჭირო ყველა სიხშირული რესურსი, ასევე დამატებითი რესურსები, რომლითაც შეიძლება ვთქვათ, რომ მაღალი სიჩქარის, მაღალი ხარისხის, თანამედროვე ტექნოლოგიის მისაწოდებლად არსებობს მზაობა. საერთო ჯამში მივიღეთ მონაწილეობა სამ აუქციონში, რომლის საფუძველზეც შევიძინეთ 5G-ისთვის საჭირო ყველა აუცილებელი სიხშირე. Da, მიგვაჩნია რომ აღნიშნული სიხშირეების საკმარისი არის 5G ტექნოლოგიის კარგად დანერგვისთვის და სრულყოფილი ქსელის აშენებისთვის. Მესტიაში მოკლემეტრაჟიანი და მთის ფილმების საერთაშორისო ფესტივალი გრძელდება. მეორე დღეს მოკლემეტრაჟიანი ფილმების სექციაში წარმოდგენილი იყო ფილმი შვიდი ქვეყნიდან. ფესტივალი 26 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება. Ჩვენები იყო 6 მოკლემეტრაჟიანი და 2 მთის თემატიკის ფილმი. Ასევე ქონდა არასაკონკურსო ჩვენება, ეს გახდათ ფილმი მე მაქვს ოცნება, რომელიც არის ქართველ მოფარიკავე პარაოლიმპიურ მოფარიკავე ირმა ხეცურიანზე და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ აი ჩვენი საერთაშორისო პრესისთვის და ჟიურისთვის ასეთი ძლიერი ქართველი ქალის ჩვენება იყო არის ძალიან ამაღელვებელი და ძალიან საინტერესო. კინოცენტრი ასაკურველი იყო 20 კვირაში დაუდგება მსგავს პროექტებს და როგორც ახლა არის ისე მომავალში მუდმივად იქნება პარტნიორი ქართული კინოს განვითარების და კიდევ უფრო მეტად საერთაშორისო დონეზე წინ წაწევის. ჩვენ უნდა ვნახოთ ამ ფესტივალზე 15 მოკლემეტრაჟიანი და 5 სრულმეტრაჟიანი ფილმი, რომლებიც ეხება პირველად ვარ ამ ფესტივალზე და ამ საღამოს ძალიან მომეწონა ირანული ფილმი. უკვე მესამედ ვიმყოფები მესტიაში. 2 წლის წინ ზაფხულში პირველად ჩამოვედი აქ, ვიყავი შარშან ზამთარშიც. მთელი წელი ვგეგმავდი ამ ფესტივალზე ჩამოსვლას, ხალხთან შეხვედრას და კარგი ფილმების ნახვას. Da, bolos, ჩვენს კოლეგას პირველი არხის თანამშრომელს მარიამ ჭელიძეს საზოგადოების მხარდაჭერა სჭირდება. მარიამი 2016 წლიდან ებრძვის მძიმე დაავადებას. მას თურქეთის კლინიკაში არაერთი ოპერაცია ჩაუტარდა. დაავადებამ კვლავ რეციდივი გამოიწვია. ამჯერად მას სასწრაფოდ ესაჭიროება გადაუდებელი ოპერაცია და დამატებითი კვლევები. ყველას, ვისაც გაქვთ მარიამის მხარდაჭერის შესაძლებლობა და სურვილი, ფახა შეგიძლიათ ჩარიცხოთ მითითებულ ანგარიშის ნომრებზე. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება სამზადროებით.